COVID пандемии спонзе продукция пасебиц иматебс адгилобриви мосахлеобис ткмит шекнили витареба мат ყოველდღიურობას ისე და ცოტულ სოციალურ მდგომარეობას კიდევ უფრო ამძიმებს სიძვირესთან უმუშევრობაც ემატება რის გამოც ხორცის და სხვა ძვირადღირებული პროდუქტის შეძენა ბევრი ადამიანისთვის განუხორციელებელ ოცნებად იქცა პრობლემაზე მოვაჭრეებით საუბრობენ მათი თქმით მნიშვნელოვნად აშემცირებული მომხმარებელთა რიცხვი რის მიზეზადაც სიძვირის გარდა საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებული შეზღუდვების ახალდება მომატებულია რადიკალურად თანაც ვაშლი აგერ ვიყიდე ეხლა სხვადასხვანაირი უვაშლოდ არ შემიძლია ვყიდულობდი ლარად ლარი და 72 ლარია გამხდარი ძალიან არის მომატებული ფასი და როგორ შეიძლება არ ვიცი ხო აი კონკრეტულად რომელ პროდუქტს დაგვისახელებთ თუ გასა აბსოლუტურად ყველაფერზე აი ხორცზე შედარებით ისე არა დანარჩენი ყველა პროდუქტზე ფასები მომატებულია არიან ოჯახები რომლებსაც პენსიის გარდა არანაირი შემოსავალი არ აქვს და უჭირთ იმათ ნამდვილად და მეზობლები ხშირად ერთმანეთს ვეხმარებით რომ ელემენტარული საჭმლის ფული არ აქვს ხალხს მე სოფლიდან ვარ უკვე უკიდურეს სოდამდე გვიჭირს ვეღარ ვიცით რა ვქნათ რით ვიყიდოთ ლაპარაკი შედმეტი ახორცი იყიდო და სხვა რა გასწილია რა თქმა უნდა ხო რა საბრალებს თქვენ ამოცემულობას შექმნილ მდგომარეობას ხელისუფლებისგან რა ვიცი მოიმატა მარა ეხლა ხო ეს არის ნამდვილი შინაური ქათმის კვერცხი 50000 კილოგრამი ეხლა უნდა სანქციალი როგორც ფაბრიკისაა და ნუ ვერ ვყიდებ რო გავყიდო სიმინდი გაძვირდა კილოში ლარს ვაძლევ და რაღა გამომივა ის გზის ფული კიდე მით უმეტეს აი ამ დროს ტაქსით უნდა წამოვიდე ტაქსით უნდა წახვიდე არაფერი არ გამოდის ყიდველები როგორ გითხრათ აღარ ნაკლებად არის მოძრობა რო არა სოფლიდან აი მიზა ხალხი არ მოდის აი თუ არის დღეში რა ვარ დღეში 40 45 ლარისაც თუ გაყიდი ეგარ არალი ყიდველი აი ვიყურებ ეგრე რა საბრალებთ ამ მოცემულობას ცხოვრება მინდა მალე მოგდე წავიდე როგორ არის მომატებული რა საბრალებთ თავრობას არაფერი არის ყიდება რა უნდა დაიმატოს ფასები ახო ხე და ბაზარიც არის რა რა საბრალებს თქვენ რო არ არის ყიდველი თვის განმავლობაში ხო აქვს ფული არალი აბა სამშობლო არალი გზები დაკეტილია და